საქართველოს პრეზიდენტი და პირველი ლედი რიო-დე-ჟანეიროში იმყოფებიან. გიორგი მარგველაშვილი და მაკა ჩიჩუა მსოფლიო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტის ტომას ბახის სახელით გამართულ მიღებას დაესწრნენ, რომელიც 31 ზაფხულის ოლიმპიადის გახსნაზე დამსწრე სახელმწიფო ლიდერების პატივსაცემად გაიმართა. მიღების ფარგლებში საქართველოს პრეზიდენტი კანადის გენერალურ გუბერნატორს დევიდ ჯონსტონს შეხვდა. მხარეებმა ორ ქვეყანას შორის არსებული ურთიერთობები და თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივები განიხილეს. დღეს კი საქართველოს პრეზიდენტი და პირველი ლედი მარაკანას სტადიონზე დაგეგმილ ოლიმპიური თამაშების გახსნის საზეიმო ცერემონიას დაესწრებიან. ორმოცი სპორტსმენი ჩამოვიდა ოლიმპიელი დღეს აქ და განწყობა მათში ყველაში არის ძალიან შემართებით და ბრძოლით და დარწმუნებული ვარ, არაერთხელ აიწევა კიდევ საქართველოს დროშა რიოში.